ხო, უნდა იყო გვესაუბრა ხოღაძეთა გვარის შესახებ. ეს შედარებით უფრო მცირე რიცხოვანი გვარია, 260 სულს აჭარბებს ალბათ უკვე მათი რაოდენობა, ანუ დაახლოებით საშუალო ოდენობის გვარია, ოდნავ მეტი. განსახლებულია შიდა ქართლში და კახეთის გაღმა მხარშიც არიან სხვადასხვა ადგილებში, თბილისის მახლობლად სოფელ გლდანშიც არიან. ხოღაძის გვარი არის ეჭვი და ვარაუდი, რომ შესაძლოა აქ ჩაწერის შეცდომასთან კონდეს საქმე და ხოღაძის წინა გვარი, სწორი ფორმა ამ გვარსახელის იყოს ხონღაძე. შესაძლებელია, ამას დამტკიცება უნდა, ამას საბუთებში მოძიება უნდა და თუ რამ მსგავსი რამ დადასტურდა, მერე ვიმსჯელოთ უკვე რომელი გვარის ნაწილს წარმოადგენს ამ ფორმით დამოწმებული გვარი ხოღაძე. ჩვენს ხელთ არსებული მასალით ხოღაძეთა გვარი 1600-იან წლებში უკვე ფიქსირდება ქართულ წერილობით წყაროებში, არსებობს ეს გვარი. ესე რომ ეს არ არის სადღაც მე-19 საუკუნეში ან მე-20 საუკუნეში ჩაწერის შეცდომით გაჩენილი გვარი, თუმცა შეცდომა მაშინაც შეიძლება მოსლოდაც ჩაწერაში 1600-იან წლებში. 1664-1673 წლების საბუთში ციციშვილთა ოჯახის სათავადო სახლის გაყრას ეხება, ერთ-ერთი ასეთი საბუთები ხშირად იწერებოდა. იხსენიება სოფელ გვეძინეთში მცხოვრები გლეხი ბერი ხოღაძე ციციშვილთა ყმად, იხსენიება ერთ-ერთ ახლა წარმოქმნილ ოჯახს თავის მადა მამულის ჩამონათვალში უწერია ეს გლეხიც. 1740 წლის ცნობილი ამბავი საციციანოში, ასევე ძამის ციხის გატეხვის ამბავი, რომელიც აისახა შემდეგ ერთ-ერთი ციციშვილის, მერალი ბეგ ციციშვილის საჩივარში, იქ დაწრულებით არის მოთხრობილი, როგორ ღალატით გატყდა ძამის ციხე და როგორ ამოწყვიტეს ციხეში თავშეფარებული მოსახლეობა და იქ სიებია მათი. ერთი ოჯახი ღოღაძეებიც ყოფილან ამოწყვეტილ ოჯახთა შორის. აი აქაც იხსენიება ისევ საციციანოს გლეხი, ვერ ვიტყვით ძამის ციხის მახლობლად ცხოვრობდა ეს ოჯახი და იმიტომ აფარებდა თავს ამ ციხეს თუ საციციანოს რომელიმე სხვა სოფელში, მაგრამ ძამის ციხე ციციშვილების ციხე იყო და შესაძლებელია, რომ უფრო ბარის სოფლებიდანაც, აი ქარელის მიდამოებიდანაც იქით წასულიყვნენ გახიზნული მოსახლეობა. სხვადასხვა საბუთები არსებობს, სადაც ეს გვარი იხსენიება, მათ შორის კახეთშიც, კახეთის აღწერის მასალებში უკვე 18 საუკუნის ბოლოს და 19 საუკუნის დამდეგს იქაც იხსენიება ეს გვარი. დედნების ფონდში, ასლების ფონდში, ძველი საბუთების ქარელის, გორის, სხვადასხვა სოფლებში ხვდება, იმერეთშიც ხვდება სხვადასხვა ხოღაძე, ხოღაძის ფორმით. ხონღაძე რო იმერეთშია, აქ გასაკვირვი არაფერია, მაგრამ აი ხოღაძის ფორმით უკვე იქაც არის დაფიქსირებული. ვერ გამოვრიცხავთ ამ ვერსიას, რომ შესაძლოა ხონღაძეებთან იყოს ნათესაური კავშირი და აი გამოკვლევის შემთხვევაში შეიძლება დადგინდეს. და არსებობს ქართულ სამართალ, დღევანდელ ქართულ სამართალში გვარის შეცვლაც, გვარის აღდგენაც და გვარის გასწორებაც, მუხლებათ არის სალსალკე და შესაძლებელია გვარის გასწორებაზეც დაისვას საკითხი, თუ ეს დადგინდა და თუ დამოუკიდებელი გვარი არ არის და შესაძლოა აქ ყველა პირობაა იმის, რომ 1600-იანი წლებიდან ეს გვარი არსებობს და მოდის და მოაღწია დღემდე, შესაძლოა დამოუკიდებელი გვარიც იყოს
მით უმეტეს რომ ტოპონიმი ღოღეთიც არსებობს შიდა ქართლში, დღევანდელი ქარელის რაიონში და იქნებ მასთან რაიმე კავშირშიც იყოს. ყოველ შემთხვევაში აქ ჩვენ ზედაპირულად საუბრობთ მხოლოდ ინფორმაციის დონეზე და გამოკვლევის შემთხვევაში უფრო არგუმენტირებულად შეგვეძლება რაიმეს თქმა. ამ ამ ეტაპზე თავი შევიკავოთ.